მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამნა უჩძე ვარ. დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. 10 დეკემბერი ადამიანის უფლებათა დაცვის საერთაშორისო დღეა და დღეს ჩვენ სამცხე ჯავახეთში ადამიანის უფლებების დაცვის თვალსაზრისით არსებულ ვითარებაზე ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ადვოკატი ირაკლი ბარძიმაძე და ასევე იურიდიული დახმარების სამსახურის სამცხე ჯავახეთის ბიუროს ადვოკატი თინათინ დიაკონაშვილი. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენთან ერთად. ქალბატონო თინათინ, თქვენით რომ დავიწყოთ, ზოგადად რა ტენდენცია არის რეგიონში ადამიანის უფლებების დარღვევის თვალსაზრისით და რას აჩვენებს ამ კუთხით თქვენი სტატისტიკა? მოგესალმებით. უპირველეს ყოვლისა, მადლობას მოგახსენებ ჩვენი მოწვევისათვის. და მინდა აღვნიშნო ჯერ იურიდიული დახმარების სამსახურის საქმიანობის ჭრილი, რომ ადვილად გასაგები გახდეს მოქალაქეებისათვის, თუ რას ვაკეთებთ ჩვენ. იურიდიული დახმარების სამსახური კონსულტაციებს და სამართლებრივ დახმარებას უწევს საქართველოში მყოფ ნებისმიერ ადამიანს ხაზს უსვამ და არა საქართველოს მოქალაქეს, რომლებიც მოგვართავენ ჩვენ. კონსულტაცია ყველა მოქალაქისათვის ხდება ნებისმიერ მათთვის საინტერესო საკითხთან დაკავშირებით. რაც შეეხება ადვოკატის მომსახურებას, ამასთან დაკავშირებით გარკვეული შეზღუდვები გვაქვს და ეხლა ამ ფორმატში მიმაჩნია, რომ ამაზე საუბარი ზედმეტად დატვირთავს ჩვენს გადაცემას. რაც შეეხება ადამიანის უფლებების მომართვას, უფლებებთან დაკავშირებულ საკითხებზე მომართვიანობას, ამ სფეროში ყველაზე მეტი პირია დაინტერესებული, შეიძლება ითქვა, საქართველოში, და ძალიან ბევრი მოქალაქე მოდის უამრავ სხვადასხვა უფლებასთან დაკავშირებით. აინტერესებთ, აქვთ თუ არა უფლება, ან ეზღუდებათ თუ არა უფლება ადმინისტრაციული ორგანოსგან, მაგალითად საფინანსო ორგანიზაციებისგან, ბანკებისგან. პერსონალურ მონაცემებთან დაკავშირებით გვაქვს ძალიან საინტერესო კონსულტაციები. მოქალაქეები აზუსტებენ, რა ინფორმაცია შედის მათ პერსონალურ მონაცემში, და ამასთან დაკავშირებით აქვთ თავიანთი ინტერესების დაკმაყოფილების საშუალება სწორედ ჩვენი სამსახურის მხრიდან. ძირითადად მაინც რა აინტერესებთ ადამიანებს, რომლებიც თქვენთან მოდიან? შესაძლოა მას არ აქვს რაიმე პრობლემა, ანუ დავა არ აქვს, თუმცა ის, როგორც თქვენ აღნიშნეთ, მოდის იმის, რომ დააზუსტოს ეზღუდება უფლება ან ასე შემდეგ. ძირითადად ამ თვალსაზრისით მაინც რა კითხვებით მოგმართავენ მოქალაქეები? აქტიურობა რა თვალსაზრისით შეინიშნება? კი ბატონო, ძირითადად შეიძლება ითქვას უამრავ საკითხთან დაკავშირებით, ადამიანის უფლებები ძალიან ფართოდ არის განმარტებული და ძალიან ბევრ საკითხს მოიცავს, მაგრამ მათ შორის გამოვყოფდი აქტუალურობის თვალსაზრისით ძირითადად პერსონალურ მონაცემებს, ანუ პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობის უფლებასთან დაკავშირებით აქვთ კითხვები, ოჯახური ცხოვრების ხელშეუხებლობასთან დაკავშირებითაც, ანუ ხშირად არის ხოლმე ოჯახთან დაკავშირებული კითხვები, ოჯახურ ძალადობასთან დაკავშირებით არის ქალების მხრიდან განსაკუთრებით მომართვიანობა. აინტერესებს ამ თვალსაზრისით მომართვიანობა, ანუ გახდნენ ქალები უფრო მეტად გახსნილები, საუბრობენ ისინი უფრო ხმა მაღლა ვიდრე გასულ წლებში, ახლა უფრო მეტად თავიანთ პრობლემებზე? დიახ, იცით რა არის, საუბრობენ თავიანთ პრობლემებზე. უბრალოდ ძალიან დიდი ინტერესი მოდის იმაზე, თუ როგორ უნდა მოაგვარონ ეს პრობლემები და რას თავაზობს სახელმწიფო. ეს აინტერესებთ მოქალაქეებს, როგორ იცავს მათ ინტერესებს კანონი, ეს აინტერესებთ და ჩვენ ვუხსნით, როგორ უნდა მოიქცნენ, თუ ეზღუდებათ ესა თუ ის უფლება, რა ეტაპზე ვის მიმართონ და როგორ მოიქცნენ. ეს არის ჩვენი კონსულტაციების ძირითადი თემები ამ ქალაქში. ოჯახურ ძალადობასთან დაკავშირებით თავისუფლად მოგიბრუნდებით ამ საკითხზე. ბატონო ირაკლი, თქვენთანაც ზოგადი კითხვით მინდა დავიწყოთ. ძირითადად რა ტიპის დარღვევებს ვაწყდებით რეგიონში? თქვენ თითქმის ისევე როგორც იურიდიული დახმარების ბიურო და სამსახური მთელ რეგიონში მუშაობთ, გიხდებათ სასამართლოებში გამხდარ, როგორც ახალციხეში, ასევე ახალქალაქში და ასე შემდეგ. ძირითადად რა თვალსაზრისით ირღვევა ადამიანის უფლებები, რა ტენდენციაზე შეგვიძლია ვისაუბროთ, თორე უფლებები ძალიან ფართო ცნება. პირდაპირ შემიძლია გითხრათ, საშინელი მდგომარეობა მე გულისწუხილით მინდა აღვნიშნო, იმიტომ რომ მე მახსოვს წინა ხელისუფლების დროს ციხეებზე საუბრობდა, რომ იქ მიდიოდა თქვათ ადამიანებისთან ცემა რაღაც, რაც მე არ ვიცი, მაგრამ თუ ეს მართლა ხდებოდა, ამის საზღაური აგო წინა ხელისუფლება. საშინელი მდგომარეობაა შინაგან საქმეთა სამინისტროს კუთხით. მე რამდენი საქმეც მქონია და ჩემთან საპროცესოსთვის ძირითადად არავის მომუბართია, ძირითადად მიწევს ბრძოლა. როგორც ახალციხის პოლიციაში, ასევე ახალქალაქის პოლიციაში, ასპინძა თქვათ, ყველგან ჩივიან, რომ მათ ცემენ. ჩვეულებრივად პოლიციელები ცემენ.
ცემენ და ამცირებენ მშობლებს, თქვათ მათ მშობლებს ან მათ თვითონ. ეს მე მახსოვს ის 2004 და 12 წლები, ასე საუბრობდნენ რომ ციხეზე თქვათ გაუსაძლისი პირობებია ვიღაცებს ცემენ, მაგრამ დიდი ყურადღება მაშინ არავინ არ მიაქცია ამას და ამან მიიღო ალბათ სადღაც ისეთი ხასიათი რომ მერე იჩინა კიდეც თავი. მე დარწმუნებით შემიძლია გითხრათ, არაფრით არ განსხვავდება ჩემთვის ბირადად ირაკლი ბარძიმაძისათვის ნებისმიერი ხულიგანი, ქურდი თუ ყაჩაღი მცემელ პოლიციელისაგან. ანუ კეთილი საქმის გაკეთება, საქმის გახსნა დაკავშირებული იყოს ადამიანის ფიზიკურ ტკივილთან, მის დამცირებასთან, ეს უფრო დიდი დანაშაულია, იმიტომ რომ ჩვენ ხო არ ვიცით ამ ადამიანმა ნამდვილად დააშავა თუ არა, მაგრამ ანუ უნდა გაიაროს ყველა მის დამცირება და ტკივილი და მათ შორის მე ვიღაცას გამოავლენენ, ვინც დაანაშაულა. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ გახსნილი დანაშაულების მეტი წილი მოდის სწორედ ადამიანებზე მსგავსი ტიპის ზეწოლის შემდეგ? გახსნილი დანაშაულების დიდი ოდენობა მოდის ამაზე და მერე ნახეთ რა ხდება. აი მარტივად გეტყვით, მე ახლა ხანს გასაჩივრებული მაქვს პროცესი, კიდევ მაგალითებით შემიძლია ვთქვა. პირველი რომ სერგეი ბაბოიანზე მის წამებაზე არა ადამიან მოპყრობაზე მე გვახსოვ თქვენ ბოთს გადამიგდებდნენ და ზაღლივით მაყეფებდნენ და მომატანინებდნენ უკანო, ხო? ეს ხო პოლიციის სამართველოში პოლიციის სამართველოში არავინ არ შეუცვლიათ, ისე ვისე კარგად ბწყინვალეთ არიან, ნახეთ რა ჩაიდინეს შემდეგ შავებთან ერთად, ესე ვთქვათ, არჩევნებზე უკვე, იმიტომ რომ განუკითხაობისთვის. ახლა მე მეორეს გეტყვით, ქეთემ ახლა უბედურება არის, ქეთემ ახმალაძე აცხადებდა და ყველანი რომ ცემეს, აწამეს და ასე ჩაატარებინეს საგამოძიებო ექსპერიმენტი, ანუ ცემით ჩაატარებინეს საგამოძიებო ექსპერიმენტი. არავინ არ შეხედა რომ ადვოკატიც კი არ ესწრებოდა. ანუ ვითომ არ უნდა და ქეთემ ახმალაძის საქმე ცალკეს საკითხია, მაგრამ რაღაც ზოგადად გეტყვით. ამ ისე ამასთან კავშირში მიდა ვკითხოთ, 333 მუხლი დაწყებული ეძება კონკრეტულად ქეთემ ახმალაძის საქმეში სხვა ბრალდებულებთან დაკავშირებითაც. რა ხდება ამ იმართულებით? არაფერიც არ ხდება. მე მინდა გითხრათ, გიორგი კაპანაძის საქმეც ჰქონდა ჩვენ. კაპანაძეზე ვიცით რომ შეწყვიტეს. როგორ შეწყვიტეს? მე რატო არ მოხდა? დანაშაულის ჩნების არარსებობის გამო. ანუ კაპანაძე ნაცემი იყო, ექსპერტმა დაადგინა ნაცემი და არ იყო ნაცემი, ხო? ეს იმას ნიშნავს რომ 15 წლის განმავლობაში ამას ვინც მოვა ხელისუფლებაში გახსნის ისევ და მე ისე უნდა დავიწყო ძველი ხელისუფლების დროინდელების დაჭერა. ეს არის ცუდი თემა, თვითონ ცუდი პრაქტიკა. არ შეიძლება ხელისუფლება შეიცვალოს და მე ძველები დავიჭიროთ, კიდე შეიცვალოს და ძველები. თავის დროზევე ხელისუფლება დაინტერესებული უნდა იყოს რომ თუ უნდა რომ კარგი პოლიცია ყავდეს, ხო, პროფესიონალი გამომძიებელი უნდა ყავდეს, ის ჯობია გაუხსნელი საქმეები მეტი ქონდეთ, მაგრამ იმ დონეზე და პროფესიონალდნენ რომ მათი გახსნა ისწავლონ. თორე ცემით და წეპით ნახევარი თავზე იღებს უბრალოდ ამ დანაშაულს, კი არ ჩაუდენია, იღებს ამ დანაშაულს, მერე ჩაატარებინებენ ამ ნაცემკაც საგამოძიებო ექსპერიმენტს და მე მოსამართლე ამბობს რომ საგამოძიებო ექსპერიმენტზე აგი რაჩვენებდაო და იქ ხუთი პოლიციელი იტყვის და მე ბოლი უნდა გავუშვა. დიახა, თქვენი ადვოკატები პირადად თქვენ არ გამოდიოდით ქალბატონთინათი, თუმცა თქვენი ადვოკატები იცავდნენ ქეთემ ახმალაძის საქმეში სხვა ბრალდებულებსაც და ისინიც ჩიოდნენ პოლიციელების მხრიდან ზეწოლაზე. კონკრეტულად ამ საქმის დეტალებში არ მინდა შევიდეთ, რადგან ჩვენი გადაცემის თემა ეს არ არის, მაგრამ ზოგადად თქვენს ბიუროს რამდენჯერ ხშირად, რამდენად ხშირად უხდებათ საჩივრების დაწერა იმასთან დაკავშირებით, რომ პოლიციაში ხდება ბრალდებულებზე ან დაკავებულებზე ზეწოლა? დიახ, ამასთან დაკავშირებით ქალბატონო თამუნა, დაზუსტებული ინფორმაცია არ მაქვს რამდენად ხშირად წერენ, თუმცა იმასთან დაკავშირებით თუ ადვოკატი შეამჩნევს რომ ბრალდებული არის ნაცემი, ბრალდებულის ნების გარეშე ადვოკატი ვერ დაწერს ვერაფერს, თუ ის არ ამბობს და არ აცხადებს და არ ითხოვს ამის გამოცხადების პასუხისმგებლობას, ადვოკატმა შეუძლია სამართლებრივი კონსულტაცია გაუწიოს და აუხსნას მას რა უფლებები აქვს და რა მოვალეობები, მაგრამ ესე რომ ცალსახად ადვოკატმა ბრალდებულის თანხმობის გარეშე მისი ხელით და მის ნაცვლად დაიწყოს მისი უფლებების თუნდაც დაცვა ინტერესების ხელყოფით, ესე არ შეიძლება. ამასთან დაკავშირებით სისხლის სამართალში მე არ მუშაობ, მე გახლავართ სამოქალაქო ადმინისტრაციული საქმის ადვოკატი და არ მაქვს ინფორმაცია, ამიტომ შეცდომაში არ შევიყვან მსმენელს და ვერ გეტყვით რამდენად ხშირად ახდენენ ჩვენი ადვოკატები ამასთან დაკავშირებით საჩივრების დაწერას. თუმცა ჩემთვის რამდენიმე ფაქტი ცნობილია, როდესაც ჩვენმა ადვოკატებმა განაცხადეს რომ ბრალდებული იყო ნაცემი და ამასთან დაკავშირებით დაიწყო გამოძიება, მაგრამ შემდეგ უკვე რა პროცედურები მიმდინარეობს არ ვიცი. დაწყებული გამოძიება, ვიცით არაერთი ბრალდებულებზე ზეწოლის ფაქტთან დაკავშირებით, ბატონო ირაკლი, შეიძლება ითქვას რომ ათობით სტატია აქვს ამ თემაზე სამხრეთის კარიბჭეს მომზადებული, დასრულებული გამოძიებული თუ გვაქვს ასეთი პრაქტიკა? არცერთი. აი ჩვენი უბედურება ეცით რა არის? გამოდის ბოლოს პროკურორი და ამბობს: აბა რა სიტყვის ბრალდებული თავის დაღწევის მიზნით იგონებს ამას, თორე
მაგას გაბედავს პოლიციელი. ესე იგი, თითქოს ისეთ სამოთხეში ვცხოვრობთ, რომ როგორი კადრებს, კაცო პოლიციელი, ან გამომძიებელი, ან პროკურატურის მუშაკი რაიმე დანაშაული ჩაიდინოს. ასეთი კუთხით შეხედვა ხო არ შეიძლება? ერთი საქმე არ არის გამომძიებული. კაპალაძის საქმეზე მხოლოდ ანძების ამოღება იყო საჭირო და დადასტურდებოდა, რომ ის კაცი იქ იყო, რომელიც ამბობს, რომ მაგ დღეს მან დარვიყავი. მაგრამ არავინ არ ამოიღო ვადა გავა, მე ეს დაიკარგება, მე ვიღაცა მოძებნა და შემდეგ. მარტო პოლიციას და პროკურატურაზე კი არ არის საქმე. მე მინდა გითხრათ, თუ გიდათ, აი ავიღოთ მერია, ავიღოთ გამგეობა. ჩვეულებრივი ადამიანები მიდიან მათი უფლებების დასაცავად, სთხოვენ რაღაცას, განცხადებით მიმართავენ, ეს განცხადება ან არეც პასუხი ან არეცემათ, ან და ცალკე აი წარმოიდგინეთ, რომ ცალკე სახელმწიფოა, ცალკე ხალხი და სახელმწიფო რაღაცაა უპირისპირდება ხალხს და გამოსავალი რო უშოვს, ისეთ პასუხს მიცემს, რომ სპეციალურად დააგვიანებინოს, თქვა, ისეთ ვითარებას ჩააყენებს, რომ მოტყუება კი არ უნდა ამ ხალხს, უნდა რომ ჩვენი დაზუგული გადასახადებიდან რომ დაგიქირავეთ თქვენ, ამიტომ უნდა ჩვენ გვემსახუროთ, ვეუბნებით და ანუ გაიყო ჩემ და სამწუხაროდ გეუბნებით. გაიყო სახელმწიფო ორგანოები, ადმინისტრაციული ორგანოები და მათთან ერთად მეტუმეტეს ყველაზე ცუდი კიდე პოლიცია და პროკურატურა საერთოდ გაიყო და მოსახლეობა დარჩა ცალკე და აი ეს ორი სეგმენტი ერთმანეთს რაღაცას უმტკიცებს, რომ ანუ ეს ცდილობს რომ თავისუფლებები დაიცვას, იმას საშუალებები აქვს და ატყუებს არ არეულებს. თქვენ ძირითადად სისხლის მიმართულებით ხართ, თუმცა თქვენ ადმინისტრაციულ და სამოქალაქო საქმეებთან უფრო მეტად გაქვთ შეხება. რამდენად ხშირია მომართვა, როცა დავშოთ დასაქმებული მოგმართავთ დამსაქმებელთან ურთიერთობისას გარკვეული ზეწოლის შესახებ ან უფლების შეზღუდვაზე? აი ამ მიმართულებით, ან დავები თუ გაქვთ სასამართლოში, ამ თვალსაზრისით რა პრაქტიკა გაქვთ? დიახ. ეს დავები, რასაც თქვენ საუბრობთ, ქალბატონო თამუნა, გამომდინარეობს შრომითი სამართლიდან, რომელიც ჩვენ ქვეყანაში შეიძლება ითქვას ერთ-ერთი მოუწესრიგებელი სფეროა. დამსაქმებელისა და დასაქმებულის ურთიერთობა გადის ზოგადად სახელშეკრულებო ურთიერთობაზე ძირითადად და უდებენ ხელშეკრულებებს, რომლებიც თავშივე დასაქმებული ადამიანის უფლებებს მაქსიმალურად ავიწროვებენ. ანუ კანონი არ გვაქვს შესაბამისი? კანონი გვაქვს. ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი კანონი, სადაც გათვალისწინებულია უამრავი შეღავათი, უამრავი პირობა, უამრავი მიდგომა, რომელიც დამსაქმებელმა უნდა გამოიყენოს. ჩვენ არ გვაქვს კეთილსინდისიერების განცდა დამსაქმებლებს, როცა ჩვენ ვართ დამსაქმებლები ხშირად და ვიყენებთ, როცა მოდის ადამიანი და სურს დასაქმდეს, მას აინტერესებს სამსახური, აინტერესებს შესაბამისად ანაზღაურება. დამსაქმებელი მაქსიმალურად ცდილობს მანამდე მოაწესრიგოს ეს ტიპიური, ესე ვთქვათ, შაბლონური ხელშეკრულება, რომლითაც ჩამოყრის ამ მისთვის სასურველ, მისთვის ხელსაყრელ მუხლებს ხელშეკრულებაში, უამრავს, რომლის შინაარსიც ხშირ შემთხვევაში გაუგებარია და შემდეგ უკვე დასაქმებული ადამიანი ეთანხმება ამ პირობებს, იმიტომ რომ მას უნდა დასაქმება. იმიტომ რომ მოგვახსენება, ვერა ხეშად რომ ვთქვათ, ვერაცნობიერებს, აცნობიერებს დასაქმება. ხშირ შემთხვევაში საკმარისი გაცნობიერებაც ხდება, მაგრამ ჩვენ ქვეყანას ამ შემთხვევაში და ზოგადად დამსაქმებელს ესეთი დამოკიდებულება აქვს ხოლმე, რომ მათი ინტერესები დაიცვან. ეს ბუნებრივია, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ მივანდობთ დამსაქმებელს ხელშეკრულების შედგენას სრულად, დასაქმებული საზოგადოება იმ დონეზე სამართლებრივად არ არის განვითარებული სამწუხაროდ, რომ დეტალებში შევიდეს ხელშეკრულებების და წარუდგინოს თავისი თუნდაც ინტერესები, შრომის კოდექსი წარუდგინოს, მოითხოვოს გარკვეული უფლებებით სარგებლობა და ჩვენთან მოსულ მოქალაქეებს ხშირად ვაკვალიანებ, ვეუბნები, ვაწვდი ინფორმაცია მასთან დაკავშირებით, რომ არსებობს შრომის კოდექსი, სადაც გაწერილია ის შეღავათები და ის პირობები, რითაც შენ როგორც დასაქმებულმა შეგიძლია ისარგებლო დასაქმების პერიოდში. ანუ შენ თავის დაცვა მოქალაქეს გიწევს დამსაქმებელთან, რომ როდესაც წაიკითხავ ხელშეკრულებას და იქ არის ძირითადი აქცენტები გაკეთებული, რა შემთხვევაში შეუძლია გაუშვას სამსახური და რა შემთხვევაში შეუძლია შეუწყვიტოს, რომ მაქსიმალურად ცდილობს ისეთი პირობებით დაუდოს ხელშეკრულება, რომ მასზე იყოს დამოკიდებული დამსაქმებელი, ყოველთვის მივუთითებ ხოლმე, რომ შეეცადოს დასაქმებული ადამიანი ეს ხელშეკრულება სანამ გააფორმებს, იქამდე დააფორმირო, შეესთავაზოს თავისი ვარიანტი. რა თქმა უნდა, ეხლა ეს ყოველთვის პრაქტიკაში ასეთი შემთხვევა, რომ აი პრაქტიკაში გვაქვს შეთავაზება, შეთანხმება და საბოლოოდ ხელშეკრულების ისე შედგენა. გვაქვს შემთხვევები რაღაცა მუხლებთან დაკავშირებით, რომელთაც მაგალითად იყო მოქალაქე მოსული, რომელიც განაცხადა, რომ ამუშავებენო დღეღამეშიო, თითქმის 18 საათიო და ვერ წამოვალ სამსახურიდან, იმიტომ რომ
ეს ფული ძალიან მჭირდება, სესხები მაქვსო და მე განვმარტე იმას, რომ ღამის სამუშაოს ხანაირად დანაზღაურდება, რომ მას უფლება აქვს მოითხოს ძილისათვის და დასვენებისათვის ადამიანური პირობებისათვის დრო და ამასთან დაკავშირებით მივაწოდე კონკრეტული ხელშეკრულება წარმომიდგინა და კონკრეტული რჩევები მივაწოდე, რა მუხთან დაკავშირებით შეიძლება და დამსაქმებელთან მოლაპარაკების დაწყება. პირველად რომ მივიდა ეს მოქალაქე საშინელი აგრესია წამოვიდა დამსაქმებლისგან, მეორეც და მესამედ მაქსიმალურად შეეცადა რომ მოქალაქე სასამართლოში არ შეეტანა. ანუ გარკვეული ზემოქმედების მექანიზმი სამართლებრივად აუცილებლად უნდა შექმნას ჩვენი საზოგადოებაც, ჩვენს, თქვენს, ჩვენ ვართ ნებისმიერ შემთხვევაში დასაქმებულების, დამსაქმებლების, ჩვენია ეს ქვეყანა და ჩვენ უნდა მოვითხოვოთ ჩვენი უფლებების დაცვას. არ მისულა ქალბატონ თამარ, ერთი შემთხვევა მქონდა ძალიან კარგი, როდესაც ანაზღაურებას არ ურიცხავდნენ და ყველანაირი მტკიცებულება ჰქონდა რომ ეს ადამიანი თქვენ ახევარი ასრულებდა მოვალეობას, იყო დასაქმებული და არ აძლევდნენ ამის გამო ანაზღაურებას, იმიტომ რომ ნუ დამსაქმებელთან მოვიდა კონფლიქტი მოთხოვნის პროცესში, ანაზღაურების მოთხოვნის პროცესში და ვთხოვდი რომ მოდი მეთქი შევიტანოთ სასამართლოში და დაიცავი შენი უფლებები კანონის მიერად. ნუ მე ამ ადამიანმა დაჯდა, დათვალა, რამდენი თანხა უნდა იყო, რაღაც გარემო ფაქტორები, სხვადასხვა ფაქტორები და ჩათვალეს რა მოდიო, იქნებ მოლაპარაკება უცადოთ. მე მივიწერეთ ამ დაწესებულებას და ვერ ბედავენ ამას. ეს პრაქტიკა ბედვის მექანიზმი არ არის ქალბატონ თამარ. მაინც რა მოქმედებს ამ შემთხვევაში სასამართლომდე ვერ მიდიან. დიახ, არის ხშირად ადამიანების დამოკიდებულება სასამართლოს ადმი, რომ მაინც გაამართლებენ, იმიტომ რომ მე ახლა ისეთ ადგილზე ვმუშაობდი, რომ ამაზე არავინ ეტყვის, რომ ეს ესია. არის ესეთი დამოკიდებულების მოქალაქე, არის მოქალაქე, რომელიც დათვლის ხოლმე რამდენად უღირს ამის სასამართლოში საქმის შეტანა. ნუ ჩვენ სამსახურთან მიმართებაში ჩვენ სოციალურად დაუცველებს უწევთ დახმარებას და არის უფასო, მაგრამ ხშირ შემთხვევაში აი ნებისმიერი მოქალაქე რომ შემოსულ ადამიანს გავს სიტუაცია უთქვამს, მე განმარტე რომ ბაჟი გვექნება შესატანი ასეთ შემთხვევაში. ასეთ შემთხვევაში თქვენ მე თანხებთან დაკავშირებით ბევრი ფაქტორია, რომელიც შეიძლება ხელშემშლელი იყოს, მაგრამ მე ყოველთვის მოუწოდებ და ვითხოვ რომ ადამიანებში გაჩნდეს დამოკიდებულება საკუთარი თავის დაცვისადმი. ამით ჩვენ ვიცავთ ჩვენს ქვეყანასაც და ჩვენ ვიცავთ იმ ადამიანებსაც, რომ ზედმეტად არ მოუნდეთ ჩვენი უფლებების შეზღუდვა. დღეს უფლებებს ეძღვნება ეს გადაცემა და სწორედ ჩვენი უფლებების დაცვა მომდინარეობს ჩვენგან. დასავლეთის ქვეყნებში აღიარებული სტანდარტია, რომ იქ უფლებას ვერ დაურღვევენ, იმიტომ რომ დარღვეული უფლების მქონე ადამიანი ამას გააპროტესტებს, ამას უყვება შესაბამისი ღონისძიებები. ამიტომ ამ ღონისძიებების ეფექტურობიდან არის გამპირობებული მეორე უფლებების რეალიზება და დაცვა და ყოველთვის მოვუწოდებ, შეიძლება დღეს ხვალ ზეგ ერთ საქმესთან მიმართებაში, სამსაქმესთან მიმართებაში შედეგი არ დაიდოს რაც გვინდა, იგივე საჯარო ინფორმაციასთან დაკავშირებით გვიწევს ხოლმე გააფთრებული ბრძოლა ინფორმაციის მოსაპოვებლად, რაც სრულად აღიარებულია და კანონში წერია რომ ეს საჯაროა და ამას ეძღვნება ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსი, მაგრამ მოპოვების პროცესი საკმაოდ რთულია. არ ვიცი ბატონი ირაკლი საუბრობდა, ეს არის ჩვენ შორის გაუცხოვება თუ ჩვენ მოქალაქეებს და ხშირად ადვოკატებსაც გვიწევს ინფორმაციის გამოთხოვა და მოდის ამაზე პროტესტი ჩემთვის გაუგებრად, როცა ეს არის საჯარო ინფორმაცია. საქმე რომელიც გვეჭირდებათ ალბათ საქმის წარმოების პროცესში ამას გულისხმობთ. მოქალაქის მეშვეობით, დიახ. ინფორმაცია საჯარო. იქ იმიტომ რომ ვეღარ მიხვდა ახალციხის გამგეობა მე მუნიციპალიტეტი თუ მერი ხო ვერ მიხვდა რომ უბრალოდ პასუხს ვთხოვდი ეს რომ შემოგიტანე მეთქი ამაზე პასუხი რა არის დამიბრუნე მეთქი სასამართლოში შევიტანე მე დავალდებულებაზე და იქ წარმოადგენს პასუხი და შეწყდა ის საქმე და მოსამართლე მოთხრა სხვა ხარაფერ უთ გაი შერაც ახლა აქ მომიტანე ეს უნდა მიგეცა იცით რა შეა საქმე აი ეს კონკურსებს და შერჩევებს ახლა რო ატარებენ იმიტომ რომ არჩევნების დროს ვისთან იყო, იმიტომ რომ ვინ ვისი ბიძია დეი და მამი და იმიტომ რომ ვის შეუძლია და ვის მიუწვდება ხელი გამგებლამდე თუ მერამდე, ასე რომ აღარ მოხდება შერჩევა და ნამდვილად სპეციალისტი რომ მივა, იქ სადაც სპეციალისტი უნდა მივიდეს, მე ის სპეციალისტი თვალებში კი აღარ შეციცინებს მერს. ეს ესია მონება გადაუგზავნო ბარძიმაძეს თუ არა? ეს ვალდებული ვარო ეტყვის სხვა შემთხვევაში არ შეიძლება და ანუ აცხადებთ რომ საჯარო ინფორმაციის მიღებასთან დაკავშირებითაც გარკვეული ბარიერები იქნება და რეალურად ხელი გეშლებათ თქვენ ამ მერმა ბატონო და გამგებელმა არის ეს იურისპრუდენცია არა აქვს ნას არა დღევანდელმა მერმა ის დღევანდელ მერმა არაფერს ლაპარაკო მე ახლა ლაპარაკო 36 წელი შეგაცხადეთ ეს ამ დღეს მერი დღეს დაიწყო და ხვალდავით ნახავთ რა ხდება ხო არ ვიცით მე ბატონო ჯერ შევაფასებთ ნამდვილად აბსოლუტურად მერთო დაემთავროს მაგრამ ის რომ ახლა დადამელიქიძე არის იურისპრუდენცია არაფერი გასაკვირი არა მაგრამ ნებისმიერ სამსახურს ყავს იურისტი და ის იურისტი რო ზაზას შეციცინებს თვალებში გამოდის რომ იურისტის საკითხი უნდა გადაწყვიტოს ზაზამ და ზაზამ არიცის
უბრალოდ არ იცის და ვერ გადაწყვეტს. ამიტომ გამოდის რომ ზაზა იყვის და ამან მე უნდა ასე ვთქვა, უხეშად რო ვთქვა, უნდა გააპრავოს და როგორ. და მე გამოდის ცუდი კაცი ირაკლი ბარძიმენ, იმიტომ რომ თურმე აიძულებს, კი არა აიძულებს. ეს მოსაცემი ინფორმაცია და რა მნიშვნელობა? აი გეტყვით ახლა მარტივ რამეს. სამოქალაქო პროცესი, ადმინისტრაციული პროცესი მოუგეს მერიას, მე მოუგე და უნდა გააუქმოს მის მიერ მიღებული გადაწყვეტილება. სასამართლოს უწერია რომ ნაწილობრივ დაკმოყოფილს არ ვიტყვი ახლა რა საკითხია, რა შუაში აქვს. ბათილად იქნეს ცნობილი ეს გადაწყვეტილებაო და ამ საკითხზეო მიიღოს ახალი დადგენილებაო. ანუ ხელახლა მოიკვლიოს და უნდა გამოსცეს ახალი ადმინისტრაციული აქტი. მარტივი საქმეა, ხო? ორი თვია კაცი დადის და ეუბნება მე ასე არ მითხრა ამ სასამართლომ. ეს ამ სასამართლოს გადაწყვეტილება სხვადასხვა გვარად თქვენ გონია და არ უნდა ვერ კითხულობენ. ეხლა აღმასრულებელთან შევატანე, ეხლა აღმასრულებელი მივა, მე აღმასრულებელს ეტყვია რომ შე ყოფილიყარ ნაციონალი, იმიტომ რომ ბარძიმაძე ნაციონალია და მაგის გადაწყვეტილება მოგაკაკო. მე გეუბნებით ეს ბოდიში თქვენთან უტვინობის ბრალია, სხვა არაფერი არ არის. მე რა რომ კარგი კაცი ხარ, პროფესიონალი ხარ, თქვა სადღაც იმ სფეროში. ამ სფეროში ძლიერი არ ახარ და თუ ამ სფეროში ძლიერი არ ახარ და შენ შემოგციცინებ შენი იურიდიული სამსახური, ჩვეულებრივი გულუბრყვილოდ უტვინო ხარ, იმიტომ რომ შე ხო მას ვერ აჯობებ, ისინი ხო იურისტები, გაუშვი აკეთონ თავის საქმე და დამთავრდება ყველაფერი კარგად რა. მე არ შეგულოს როგორ არ ვაყენებ ხო? კი ბატონო. აა ბევრი საკითხი მაქვს და მინდა რომ რაღაცნაირად ყველა თემას შევეხოთ გადაცემის დროის ამოწურვამდე. ბავშვების თემა არის ყოველთვის არის სენსიტიური, ჩვენ დროს ჟურნალისტებს ამ თემაზე წერა გვხდება ხოლმე, ხშირად ხდებით რაღაცნაირად ლანძღვის სამიზნეები, იმიტომ რომ არ ვიცი რატომ ახსნისგან თავს შევიკავებ. რამდენად გაქვთ თქვენ პრაქტიკაში, როცა ბავშვის უფლებების დარღვევაზე მოგმართავთ ვინმე? გქონიათ ასეთი შემთხვევა ქალოდენეთ, იმიტომ რომ თქვენი ბიურო მაინც ისეთია, რომ უნდა მოგმართონ ან დაგეწეროთ საქმე? პრაქტიკაში თუ გქონიათ? დიახ, ძირითადად ბავშვის უფლებებთან მიმართებაში რა შეხებაც გვაქვს ხოლმე იურიდიული დახმარების სამსახურს, ეს არის მშობლის უფლებასთან დაკავშირებული საკითხები. გქონია პრაქტიკაში ოჯახში დაალადობის შემთხვევაში მშობლის უფლების აღიარებასთან, მაგალითად მამობის დადგენასთან? ანუ ბავშვი არის დაბადებული ისე რომ არ არის მამა მითითებული ადამიანი, ამ პირიქით არის და უარყოფს ამ ფაქტს და ესეთ შემთხვევაში, როდესაც ბავშვის ინტერესებია საოჯახო სამართლებრივ დავებზე, იურიდიული დახმარების სამსახურს ხურ წარმომადგენლობა გააჩნია სასამართლოში, ჩვენ ამ საქმებს ვიცავთ ამ პირებს და ბავშვის ინტერესებიდან გამომდინარე ყოველთვის ვებმევით ხოლმე პროცესში. გქონდა შემთხვევები ალიმენტთან დაკავშირებითაც? ამ შემთხვევაში გვაქვს შემიძლია ვთქვა რომ ძალიან ცუდი დამოკიდებულება მშობლის უფლების გაანალიზებასთან საზოგადოების მხრიდან. ხშირად მამები, რომლებიც მეორე მხარეს წარმოადგენენ, აცხადებენ და მე ვარ ხოლმე გაკვირვებულიც ფოთებულიც რომ როგორც დედამ წაიყვანა, ისე გაზარდოს ეს ბავშვი. აბსოლუტურად არ აქვს გაანალიზებული ის საკითხი, რომ შვილი აბსოლუტურად იგივენაირად უნდა გამოყვებოს და სარჩოთი უზრუნო იყოს მამამ, თუნდაც არ იყოს ის რეგისტრებულ ქორწინებაში, როგორც დედამ. ამ საკითხებთან დაკავშირებით გვაქვს წარმოადგენლობა ალიმენტის დანიშნვასთან დაკავშირებით, გაგიკვირდებათ საზოგადოებას ესეთი დამოკიდებულება აქვს, რომ ბავშვი, ესე იგი თურმე დედის სარჩენია ქორწინების შეწყვეტის შემთხვევაში. ხშირად ამ მამებთან გვიწევს ხოლმე ფსიქოლოგიურადაც გასაუბრება და ახსნა იმ საკითხსა, რომ კანონით, სამოქალაქო კოდექსით, რომელიც 96 წელს იქნა მიღებული და აღიარებულია, მშობელი თანაბარ უფლებიანია და ვალდებულებებშიც თანაბრად ეკისრება ვალდებულებები. იმისი იქედან გამომდინარე, რომ ხშირ შემთხვევაში მამებს არ აქვთ რეალურად საშუალება ფინანსური, რომ ალიმენტი გადა უხადო, თუ ეს არის უფრო ცნობიერების გაგების პრობლემა? დიახ, ეს არის გარკვეულ შემთხვევაში გაგების პრობლემა უფრო მეტად, იმიტომ რომ мама, რომელიც ოჯახთან ერთად ცხოვრობს, არეუბნევაშულს ძირითადად 90% მაინც რომ არ გაჭმევ, არ გარჩენ, არ მაქვს. პირიქით ცდილობს რომ მოიძიოს ის სახსრები, არაიღოს სესხი, არაიღოს თქვათ დამატებითი ფუფუნების ნივთები. დიახ, და მიხედოს შვილს, მაგრამ განკურნების შემთხვევაში ძალიან სამწუხაროა მამების პოზიცია იქნება ესეთი, რომ ბავშვზე რჩენის ვალდებულების აღება არ უნდათ. ალიმენტთან დაკავშირებითაც გქონია პროცესები და შუამდგომობასაც ვაყენებთ. ეს ალიმენტის კანონით სხვადასხვანაირად ესმით ამ ადამიანებს, მოჭრილი ესე ვთქვათ ბჭყალებში თანხა გონიათ, რომელიც შეიძლება მოითხოვონ და ბავშვის ინტერესები აქ ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან მნიშვნელოვანად იკვეთება, ვინაიდან საუბარია მის გამოყვებაზე, მის რჩენაზე და არა სრულწლოვანი დედის რჩენაზე.
სცენაზე, რომელიც ამთანხას ფიზიკურად იმით მიიღებს, რომ ბავშვი 3-4 და მცირეწლოვანი 7 წლამდე და ასე შემდეგ ვერ განკარგავს, ჩვეულებრივად ვერ განკარგავს. ესეთი თემებში გვაქვს ხოლმე ბავშვის უფლებები და ძირითადად საცხოვრებელის მიკუთვნება და ესეთი კავშირები. ჩვენ გვაქვს ძალიან ხმაურიანი საქმე, ბილაინის საქმე, დარჩა ალბათ საზოგადოების ცნობიერებაში ეს საქმე. თქვენ იყავით უშუალოდ ჩართული ბატონ ირაკლი, ეს იყო ერთ-ერთი ხმაურიანი საქმე, რომელიც ბავშვებთან კავშირში იყო. რა მდგომარეობა გვაქვს თუნდაც ამ საქმიდან, ამ კონკრეტული საქმიდან გამომდინარე, ბავშვების უფლებების დაცვის ან დარღვევის თვალსაზრისით? ეხლა მარტივად გეტყვით. სურათი როგორია, უხეშად რომ ვთქვათ. მარტივად გეტყვით, ის რომ უცოდინრობა წალეკა ქვეყანა, სწორედ ამას ჩივარ მე, იმიტომ რომ პოლიციელს ვერ გავაგებინე, აბა რა უნდა ექნა, როცა დაინახა დამნაშავე ბავშვები. ვერ მიხვდა, ნუ აბა რამ უნდა მექნა ვაკაცო. გადამზადება ხომ იმდინარეობს? ჩართულები არა როგორც ადვოკატები, თქვენი სამსახურიც არის, როგორც ციხალბატონო თინათინ ჩართული პროკურატურა, პოლიცია. მე გეტყვი თქვენ. ამზადებენ ამ ადამიანებს, ასწავლიან კანონს? აა, ერთი ზუთით გადამზადება როგორ მოხდა გეტყვით პოლიციაში. გარკვეული კატეგორია პოლიციელების, ასე ვთქვა, გონება გახსნილები ვინც არიან, წაიყვანეს, მათ წაიკითხეს, ანუ კანონი დაუდეს, ეს კანონი შეისწავლეს და წავიდნენ და ჩააბარეს გამარტივებულ ფორმაში. და ამით ეგონათ რომ გადაამზადეს. ასე არ ხდება, რეფორმა ასე არ მთავრდება. როგორ უნდა მოექცეს მცირეწლოვან ბავშვს, როცა მცირეწლოვანი ბავშვი ჩადის დანაშაულს? ეს ცალკე თემაა. მცირეწლოვან ბავშვის დაკავება, მერე რა რო არ უთქვიათ, რომ დაკავებული ხარო, ანდა რა უნდა გაეგო 6 წლის ბავშვს? დააკავე თუ არა? სამი წლის ბავშვი ნაცხადებდა, რომ ეს ბავშვები დაკავებული არ ყავდათ. დაკავებული არ ყავდათ, მაგრამ მომისვინეთ, კაცო. ბავშვებს მოკიდეს ხელი, გამოიყვანეს, ჩასვეს პოლიციის მანქანაში, შეუზღუდეს გადაადგილების უფლება და წაიყვანეს პოლიციაში. აბა რას ქვია დაკავება ხარ? თქვენ ფიქრობთ, რომ ვინმე უღელს დაადებდა ამ ბავშვებს? ეგ დაკავება როა, დიდებშიც კი ვერ ხვდებიან. არ დაგვიჭერიაო და ეკითხებიან მე და პროცესზე რომ ვეუბნები უკანონო დაკავებაო, ვინმე დაგადო ბორკილიო, მაგას რომ პროკურორი იყვის უნდა მოკიდო ხელი, გადაადგილო ფანჯრიდან. ბატონო ირაკლი, ეს იყო საქმე, რომელზეც გამოძიება დაიწყო და შეხოთეშორის ორი საქმე ქონდა სამხრეთის კერჭოს, ორივე ხმაურიანი იყო, ერთი საბავშვო ბაღში ბავშვზე ძალადობის ფაქტი იყო და მეორე იყო ახალციხის მეხუთე საჯარო სკოლაში. ორივე ფაქტზე ჩვენი სტატიის საფუძველზე დაიწყო ძიება, თუმცა ერთზე შეწყდა და მეორეზე მიმდინარეობს. როგორ ფიქრობთ, ამ შემთხვევაში ძნება არ არსებობს პოლიცია, ანუ სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან, რომ რეალურად დადგეს რაიმე გადაწყვეტილება, განაჩენი? საბავშვო ბაღის თემა ნამდვილად არ ვიცი მე ირაკლი, მაგრამ წაკითხული მაქვს თქვენი სტატია, თუ ზუგადად თემაში არა ვარ გარკვეული, ამიტომ ვეცადე. კი ბატონო, რომელი კონკრეტულად რომელიმე თემის გაკვლევა არ არის თქვენი გადაცემა? ხო ვიცი, მაგრამ ზოგადად მინდა გითხრათ, აი როგორი მომენტი გვაქვს, იცი? უნდა განვითარებულიყავით, წინ უნდა წავსულიყავით და ვეღარ წავედით, ერთად გზა გავჩერდით და აღარავინ აღარ ფიქრობს რომ უნდა წავიდეთ წინ, თორე ის რომ თქვათ 2008 წლამდე ცუდს აკეთებდა ვიღაცა, 2009 წლიდან რომ კარგი მოხდება, ნიშნავს რომ განვითარდით. 2012-მდე თუ ეს არ იყო დაცული, 2012-ის მერე რაღაცას გადავდგავთ, იმაზე უკან მივდივართ. აი ნახეთ რა მარტივ რამეს ვიტყვი. შეწყდა მაგ ბავშვების საქმე, ბილაინის საქმეზე, იმიტომ რომ მცირეწლოვნები იყვნენ და ასე შეწყდებოდა და ისეც. სწორედ ამას ნიშნავს რომ დევნა ვერ დაიწყებოდა. ვერ დაიწყებოდა დევნა და ეს ამ ბავშვის გაჩერება არ შეიძლებოდა, პოლიციელთან გაჩერება არ შეიძლებოდა. ამის გამო რომელიმე პოლიციელი კი არ დაისაჯა, ან გაფრთხილება მაინც კი არ მიეცა, ან რაიმე ფორმატ ტრენინგი მაინც კი არ ჩაუტარდათ, რომ ამის მერე ასე ქენიო. ეს ასე გადატარდა, რომ ირაკლი ბარძიმაძე იყო კლიაუზნიკი, თორე ჩვენ მან ბავშვები ბევრ რამეს მოგვიყვებოდნენ, მეტი არაფერი. მე ერთი, აი თუნდაც ახლა გაქორწინებაზე მინდა უცებ დავბრუნდე. თქვენ ფიქრობთ, რომ ერთი მხარე შეიძლება იყოს დამნაშავე ბავშვების წინაშე? ჩვენ ხომ ახლა ყველა გავდივართ ამ პროცესებზე და ვიცით ხო? არიან დედები, რომლებიც მამებს გაბრაზებულები არიან, კაცო. მაგარ მე მიმატოვა მიღალატა ვიღაც ქალთან, ბავშვს არ ვანახებ რომ მოკვდეს. რას ქვია შენ ბატონყმობა, რას ქვია არანახებ ბავშვს, ხო? ბავშვის უფლებაა მამა რო ყავდეს და მამა ნახოს. მაგრამ ხო ამას ვაშავებთ დედები? პრაქტიკაში გქონიათ ესეთი საქმე? ძალიან ბევრი, 80% თუ ანუ ხშირია ეს რეალურად რეგიონში. კი, თუ არ ვიგდებიან ალიმენტზე გარკვეულ ფორმ ბავშვს არ განახებ. რას ქვია ბავშვს არანახებ? ბავშვის უფლებას დედა უფრო არგობს ამ შემთხვევაში. ახლა მეორე მომენტი რა, სწორებ ძანა ქალბატონო. ბავშვზე ეგ დედამისმა უნდა ჭამოს, მე მაგას 200 ლარს არ მივცემ. და თქვენ ფიქრობთ, რომ დედამისმა უნდა ჭამოს? ჯერ ერთი რა იცი, რომ დედამისმა უნდა ჭამოს ეგ ალიმენტი და მერე მეორე. აბა მშიერი დედა ხო არ მოულის შენ შვილს, რომ გაიზრდება და ჯიღზე უნდა იყრა ხელი? ჩემი ბიჭი ხარო, კაცო.
სასწაულია. იცით რა არის ცუდი მომენტი ისა გვაქვს რომ გარკვეულწილად დასახვეწია კანონმდებლობა. თუ არ გადაიხდის ამალიმენც არ გადაიხდის და რას უზამენ რომ არაფერი. პირობიც მიცემენ და დამთავრდება. Ну თქვა თუ კი ბატონო. იძულებით შრომა მანდ უნდა იყოს, უნდა ამუშავო, იძულები და მიცემ, მაგრამ დედა რომელიც აუკრძალავს უფლებას, ნახოს, წაიყვანოს ბავშვი მამამ და მოატაროს. იმასაც გარკვეული სახის, რაღაც გარკვეული სახის რაღაცა უნდა არსებობდეს იქაც, შემაჩერებელი მექანიზმი. არ შეიძლება. ჩვენ ხო ბავშვის უფლებაზე ვსაუბრობ და არა დედის თუ მამის. ა მოკლედ შეკითხვა ძალიან ბევრი მოხს, მაგრამ ბოლო კითხვა უნდა დაგისვათ თქვენ ორივეს, თქვენ სამსახურსაც და თქვენ ციხეებში ყავთ ადამიანები, რომლებსაც იცავთ, მათში გათხდებით. ძალიან საინტერესო არაზე საუბრობენ ისინი, თქვენ გასაგებია რომ სისხლის მიმართულებით არ მუშაობთ, თუმცა ვიცით რომ ხართ ინფორმირებული ამ თვალსაზრისით და შემოდის ინფორმაცია თქვენთან. რეალურად რა ხდება დღეს ციხეებში, რაზე საუბრობენ ბრალდებულები, თურქებს ჯავდებულები, რომელთაც მიშლილი აქვთ სასამართლოს მხრიდან განაჩენი. ამ შემთხვევაში ქალბატონ თამ უნდა ისევ თქვენი ნათქვამის გამეორება მომიწევს და მე არ ვარ ინფორმირებული და არ ვიცი რაზე საუბრობენ ციხეებში პატიმრები, თუმცა ჩვენი ადვოკატები აღნიშნავენ ხოლმე რომ რაღაც საკითხები ნამდვილად უკეთესობისკენ მოწესრიგდა. მე აუცილებლად მინდა იმ თემასთან დაკავშირებით გავაკეთო კომენტარი, ვინაიდან ეს ბოლო კითხვა რომ საზოგადოებაში ადამიანის უფლებებთან დაკავშირებით, იგივე საოჯახო უფლებებთან დაკავშირებით, იგივე პერსონალურ მონაცემებთან დაკავშირებით არსებობს ძალიან არასწორი სტერეოტიპები ჩამოყალიბებული, რასაც ბევრი ადმინისტრაციული ორგანოც და იგივე ბატონის მხრიდან გაცხადებული პოლიციაც ხშირად ხელს უწყობს და ხშირად არ ხდება უფლებებისკენ წაყვანა საკითხის, ხშირად ხდება იმის აპელირება, რომ ეხლა ეს ვიღაცა ამბობს, რაღაცა ამბობს, ეს ადვოკატი ამბობს, ეს ჟურნალისტი ყვირის, ესე არ არის. ადამიანის უფლებები, რომელიც ჩვენი გადაცემის მთავარი თემა, ბუნებით ახასიათებს ადამიანს, იმიტომ რომ ის დაიბადა ადამიანად. ამ მხოლოდ ამის გამო ეს არაფერთან არ არის დაკავშირებული და საზოგადოება, სადაც ეს უფლებები მაღალ სტანდარტზე არის, ცხოვრებას ამარტივებს. ამიტომ ჩვენი მოქალაქეებს და ჩვენ ადვოკატებს ორიენტირებული ვართ, ჩვენი სამსახურის მოწოდებულნი ვართ, რომ ამ უფლებებში ადამიანებმა გაარკვიონ რა პრაქტიკასთან სად გადის და თუნდაც ის პერსონალური მონაცემები, თუნდაც ის ოჯახური ცხოვრების თავისუფლება და უფლებები სად არის. კონკრეტულად რას გულისხმობს ყოფით ცხოვრებაში, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. კანონი და ადამიანი არ არის შორს. ეს კანონი ზუსტად იმიტომ არის დაწერილი, რომ ჩვენ ყოფით ცხოვრებაში გამოვიყენოთ და ხშირად ჩვენი სამსახურის მხრიდანაც ეს გონიათ, რომ არ არის რეგულირებული. გონიათ მოქალაქეებსაც, ადმინისტრაციულ ორგანოსაც, რომ ადვილად ხელყოფს ამ უფლებას, მაგრამ ეს დაწერილია იგივე პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობის უფლება ევროკონვენციაში ძალიან მარტივად ერთი ხაზით წერია, მერვე მუხლია, მაგრამ ძალიან ფართია თავისი ცნებით. სწორედ ამის ფუნქცია გვაქვს ჩვენ იურისტებსაც, ადვოკატებსაც, ჟურნალისტებსაც, რომ მოქალაქეს ადვილად გასაგება და უხსნათ ეს უფლება, რომ გულისხმობს მის ამათუმ შეზღუდულ უფლებას და რომ აუცილებლად უნდა ვიბრძოლოთ ყველამ ოჯახშიც, გარეთაც, ქუჩაშიც, სამსახურში ჩვენი უფლებების დასაცავად. და ეს ძალიან ამარტივებს ცხოვრებას. დიდი მადლობა თქვენს რომ გვიპასუხოთ. ბატონო ირაკლი, მოკლედ ციხეებთან დაკავშირებით არის ჩემი ბოლო შეკითხვა. რამდენად ირღვევა თქვენ პირველი შეკითხვაზე უპასუხეთ იმით, რომ პოლიციაზე გააკეთეთ აქცენტი, რომ პოლიციაში ირღვევა ძირითადად დღეს ადამიანების უფლებები, ამით დაიწყეთ. გადაცემით საინტერესო რა ხდება ციხეებში. მე ახლა მარტივად ჯერ პირველი აუცილებლად ამ ყველაფერს რომ უპასუხოთ, პირველი უნდა ვთქვათ ის, რომ ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით, რაც ადვოკატებს ჰქონდათ უფლებები განეხორციელებათ პიროვნების დაცვა, 2012 წლის მერე კანონმდებლობა გაუარეს და 2012 წლის მერე გაუარეს და კანონმდებლობა და თუ ამაზე სარკე თემას მოიწვევთ, მე განახეთ უამრავ კანონს, რომელიც 2011-12 წელს მიიღეს და მე გავა. თვალსაზრისით. კანონი გაუქმდა იმის შესახებ, რომ ადვოკატის უფლებები შეიზღუდა. ანუ ადამიანის დაცვა ნაკლებად შეგიძლია სახელმწიფოსთან. ახლა მეორე. ზოგადად პრინციპია სახელმწიფოში ასეთი რა, მიუშვი ყველა თავის ნებაზე და ნუ თავარია ვიყოთ ხელისუფლებაში. ციხეში არის ზუსტად ეს პრობლემა. თუ თქვენ ასე ვთქვათ, კაი ბიჭი ხართ და გაკაჩავთ ბოდიში ჟარგონისთვის, ცუდად არის ცხოვრებთ. სხვა შემთხვევაში ბევრი გადასახადი გექნებათ შავებისთვის. შავებისთვის ჩაულებრივად, როგორც შევარნაძის დროინდელი ციხეები იყო, ნელ-ნელა ისევ შავები მართავენ ციხეს და სახელმწიფოს უპირველესი ამოცანა ის კი არ არის, რომ ციხეში ბუნტი არ იყოს. ერთი ვარდოს კინო გვახსოვს ჩვენ, ხო ის? ბუნტი ნუ იქნებავ.
ანუ თუ დაუპირისპირდები ამ შავებს და ქურდებს, მაშინ ბუნც მოგიწყობენ, ვინმეს მოკლავ და სისხლის მსმელი იქნები. თუ არ დაუპირისპირდები, მაშინ უნდა მიუშვა. არც ერთია გამოსავალი, არც მეორე. მე 2012 წლამდე საუბრობდნენ, რომ ცემდნენ ციხეში, ძალიან ცუდი მომენტი, ადამიანს მიჯილი აქვს ციხე და ის ციხეში უნდა იჯდეს, მას ცემა მიჯილი არ აქვს, ის არ უნდა ცემო. მაგრამ ცემენ დღეს ციხეებში ბატონერეგლი. ცემენ კლავენ, კაც ოღონდ შავები არიან უკვე ამის გამკეთებლები და ამასთან შეკრულია ციხის ადმინისტრაცია, სად რომელ შავს გაუპრავონ და რომელს არა. რამდენი ნახეთ ისა აქვია ციხიდან, ქუთაისის ციხიდან იყო თუ თბილისისიდან? უშუალოდ თქვენი ჩემი არც ყოფებთ და არა, მაგრამ მე ერთ მარტივ რამეს გეტყვით. აი აქ ერთ-ერთ საქმეზე იყო ჩემი დაცვის ქვეშ ყოფი. მე არ ვიცი დედამისი რატომ არ ჩივის ციხეზე იჯდა ის პიროვნება და გარდაცვლილი გამოიყვანეს და როგორც ითქვა ნაცემი იყო, მაგრამ კაცმა აღარ გაარკვია მე ის და დედამისი დადის აქ ისევ რა და მე ვიცი ის პიროვნება. ერთ-ერთ საქმეზე იყო, ნუ ორს ვიცავდით და ერთი ეგ იყო რა. გესმით თქვენ, იმ ციხეში იმისგანაც დაცული უნდა იყოს კაცი, როგორც პოლიციელისგან, როგორც ციხის ადმინისტრაციისგან, ასევე შავისგან და წითელისგან და ყვითელისგან. კი ბატონო, დიდი მადლობა, მოკლედ ძალიან ბევრი შეკითხვა დამრჩა, რომელს დასმესაც ვეღარ ვასწრებ, სამწუხაროდ ჩვენი გადაცემით რომ ამოიწურა, თუმცა იმედია ბევრჯერ იქნება ჩვენი გადაცემის სტუმრები და ბევრ მწვავე თემაზე შევძლებთ ერთად საუბარს. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენ ადამიანის უფლებების შესახებ საუბრობდით ძირითადად სამცხე-ჯავახეთში არსებულ მაგალითებზე. ჩვენი გადაცემის სტუმრები კი იყვნენ ადვოკატები თინათინ დიაკონაშვილი და ირაკლი ბარძიმაძე. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, გმადლობთ რომ გვიყურეთ და გმადლობთ რომ გვისმინეთ. ნახვამდის.